Şey tolemişim burez bağıt sarıt sremlim. Tuki Rustavelis teatrshi unichom sakhiobis pekhis shedgmas tsenis sheuratsqopa es ara kulturuli nagebobis damsakhureba aramet soret iseti msakhiobis namoghvatsaris shedegia rogorits ramas chikvadze gakhldat kartvel artis 8 febervals 84 tseli sheusruldeboda tavisi tskhovrebis 4-20 tseleulis manzilze ki am adamianma imdeni moakherkha legendebis khelshits gaizdarda da tavadats legendad iktsa Ramaz Chikvadzisadmi miძღვნილი იუბილისთვის რუსთაველის თეატრის სცენა ქართული თეატრალური თანავარსკვლავედით აივსო. Ramazis მომავალი თაობა და ვიდეო მასალა, სადაც არტისტი მსახიობის პროფესიისა და ზოგადად თეატრის შესახებ საუბრობდა. ემოციები მტკივნეულად სასაცილო. 15 წუთი ვიდეოდა ჩემი სცენა, როცა 15, 18 წუთი, ორი კაცი შეხვდებოდა და 18 წუთი ხანდახან ესე გავაგრძელებდით 20 კულისებიდან მოყვებოდა კაცო. დამთავრდა სპექტაკლი, გააქტიურდა, გაქრდა და გამოდიცენ. წარმოუდგენლად დიდი იუმორი ჰქონდა. 10 საათი ხმარა მოგვაღებინ არავის და დაგხოცაც იცელი. 10 საათი. მე სხვისგან აგეთ რომ არ მომისმენია. ეს რაღაცა ღმერთისგან აჭუკარი უნება ქონდა. აუბათაცვლა უმტკივნეულოდ არ ხდება ეს ფაქტია, მაგრამ სამწუხაროდ რაღაცა ძალიან ისეთი საოცარი თაობა იყო. აი გარდაიცვლება კაცი, მოაწყობენ საღამოს ისე და მე ავიწყდება. ჟერარ ფილიპი და ჟან გამენი დაავიწყდა ესეთან. ცხოვრებაში ალბათ ყველაზე მეტად ადამიანს ჭირდება გვერდში დადგომა. რამაზი იყო სიცოცხლით და ხალისით სავსე კაცი. რაც არ უნდა გაჭირებაში ყოფილიყავი, რამაზი თუ გვერდით ყავდა, გამ გაჭირებას ვერ გძლავდი. სცენიდან თავისი ნებით არასდროს ჩამოვიდოდა და არც არავინ გაუშვებდა. რამაზ ჩხიკვაძის აზდეკი, ლეონარდო და კიდევ უამრავი ლეგენდარული გმირი იმ თაობასაც შემორჩა, რომელიც არტისტის სცენაზე ნახვას არც მოსწრებია. გერაიცი რა არის სიმართლე? იქნებს ის სიტყვა ლაჩრემმა რომ გამოიგონეს ძლიერთა შესაშინებლად. როცა ასეთ სიყვარულიაც ნანახი მაგ ძალიან ბუნდოვნად მახსოვს, მაგრამ არაჩვეულებრივ საერთოდ მე ვთვლი რომ თუმანიშვილთანაც ძალიან დიდი როლები გააკეთა რამაზმა, მაგრამ რობიკო და რამაზ ჩხიკვაძე ეს მთელი ეპოქაა. მე ნანახი მაქვს პირველ რიგში კავკასიური, ნანახი მაქვს რიჩარდი, მეფე ლირი, ანუ ბოლო სპექტაკლები რაც ითამაშა. ეს იყო აბსოლუტურად ეს სრული მით შემიძლია აქტოანები და პასუხგებლობით თქვა რომ ეს იყო გენიოსი მსახიობი. იმპროვიზაციის უნარი სცენაზე არ ვიცი, ნამდვილად გენიოსი იყო ეს კაცი. სამწუხაროდ მე უკვე როცა დასრულ ასაკში მოვესწრე, როცა სწავლობდი ეს ხო კავკასიური არტისტრე, როცა გაიმეორეს რამდენჯერმე და ეს იყო საოძრება. მე ვინც მინახავ ცოცხლ სცენაზე, მე არ ლაპარაკობ ხა გიგანტებზე, გამიგიემ სმენია, მაგრამ მე ვინც სცენაზე ცოცხლ მინახავს საქართველოსში და მსოფლიოში, ასე დიდი მსახიობი მე არ მინახავს. ბავშვებს სჭირდებათ ბაღი და მშენ ჭამე ქალო. საოცარ არტისტიზმთან ერთად კიდევ უფრო საოცარი იუმორი ჰქონდა, ამბობენ. რუსთაველის სცენაზეც გურამ საღარაძე იხსენებდა, ჩაგრავდა მეორე ხმას არ მამღერებდა, შენი სამღერი ბანიაო. მთელი ცხოვრება ულამაზეს მეუღლესთან, ნატაშა ჩხიკვაძესთან ერთად გაატარა და 2011 წელს 83 წლის ასაკში გარდაცვალების შემდეგ დიდუბის მწერალთა და საზოგადო მოღვაწეთა პანთეონში საყვარელი მეუღლის გვერდით დაკრძალეს. უკვდავი დარჩება მისი როლები, მისი პერსონა როგორც რუსთაველის თეატრის წამყვანი არტისტისა. თუმცა მსახიობის შვილიშვილის ნატალია ჩხიკვაძის საკმაოდ უცნაური გადაწყვეტილება შეიძლება არა მხოლოდ მოდის ინდუსტრიაში ფეხის ხმაურიანად შედგმის, არამედ სწორედ რამაზ ჩხიკვაძის მეხსიერებაში დიდი ხნით აღბეჭდვის მცდელობა და შეიძლება მივიჩნიოთ. ცნობილი მსახიობის შვილიშვილმა პირველი ჩვენება სწორედ ბაბუის იუბილეს დაამთხვია და სპეციალურად შექმნილ მაისურებზე რამაზ ჩხიკვაძის ორი ფოტო და მისი ნახატები გადაიტანა. დაგიკრძალა თეატრში მოხვედრა. გიკრძალა თეატრი და გავყევი სხვა პროფესიას და ეს პროფესია ავირჩიეთ მედაბებია ჩემმა ერთად. იცით რატო გავაკეთე ეს? მე და ბებია ჩემი ყოველთვის ლაპარაკობდით იმაზე, აი რა ფორმით შეგვიძლია გავაკეთოთ ნახატების
გამოფენა. მე ვეკითხებოდი ყოველთვის, აი ბებო, თქვა, ვინმე თუმა უნდა ყიდვა? მე არავის არ მივცემ თქო ორიგინალს, თქვა და აი როგორ შეიძლება მეჩქი და ამიტომ მოვიფიქრე მაისურები. ძირითადად ხო ნახატები და ორი ფოტო, ერთი იყო ფარაჯანოვის ფილმიდან ამოღებული და მეორე ფოტო იყო დიდი პოსტერი, რომელიც იხმარეს ლონდონში, სადაც დიდი ასოებით აწერია გენიალური რამას ჩხიკვაძე. ერთ-ერთი მაისური მომეწონა და ალბათ ახლა მომავალში შევიძენ, თუ კი ადამიანებს საცივად მერილინ მონროს გამოსახულებით მაიკები და ძალიან ცნობილი ესეთი სახელების მაისურები, რატო არ შეიძლება მე მეცვას ბატონ რამაზ ჩხიკვაძეს ამ გენიალური მსახიობის რაღაცა მისი შვილიშვილისგან შევიძინო ეს მაისტორი. რატომაც არ ამაზე ფიქრობ? აკანანიტაშვილის ძველი ფოტოების და ბიჭოლასა და ანუკის ჰიტლერის პრინტებიანი მაისურების შემდეგ ნატალიას რომ ახალი არაფერი უთქვამს ფაქტია. თუმცა თუ ნახევარი მსოფლიო გულზე მიხატული ელვის პრესლის პორტრეტით ამაყად დააბიჭებს, რატომ არ შეიძლება ქართულს მაისური რამაზ ჩხიკვაძის გამოსახულებით ეცვას? მაისურით თუ მის გარეშე ქართული სცენის ლეგენდა თაობებს ემახსოვრებათ და იმეც ვიტოვებთ, რომ ერთ დღესაც მისი გზის ღირსეული გამგრძელებელიც გამოჩნდება. ხუთმანეს ვარე, ხუთმანეს დავადებ და ქურს ვიყიდი. თბილისში ასაცმელი ვენადრე. ამაღამ თაში მიდივარ, ყასი ზაგერ, საგონელი უნდა მოვლალო.